ქალბატონი ლელა ხომერიკია ჩვენი სტუმარი, ქალთა საინფორმაციო ცენტრის ექსპერტი, ილია უნის ასოცირებული პროფესორი, გენდერის ექსპერტი გახლავთ. ის დილამშვიდობის ქალბატონ ლელა. დილამშვიდობის. რამე ხომ არ შემეშალა? არა, ხო, ასოცირებული პროფესორი არა ვარ, ილია უნის მოწვეული პროფესორი. კი ბატონო, და დაგაწინაურეთ თუ რა ვქენე. ხო. და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და იცით რა მაინტერესებს თავად შესწავლის კვლევის პროცესით საინტერესოა ჩვენთვის. რა მეთოდი აირჩიეთ, რას აკეთებდით, რა ხანს გაგრძელდა ეს და სად იყავით, ვის მიწვდით და სად? დიახ, სანამ უშუალოდ კვლევაზე გადავიდოდე, მინდა ესეთი პატარა გადახვევა. ხა დღეს თქვენთან რომ მოვდიოდი მარჯანიშვილიდან, აღმოჩნდა რომ საოცარი, მოკეთ გადაკეტილი აქვს და საოცარი საცობი იყო ისეთი, რომ მოკეთ რაღაცა მომენტში ვიგრძენი, რომ უნდა ტაქსიდან გადავხტე და ფეხით წამოვიდე და ამ თაკარა მზეში მთელი მარჯანიშვილის ხიდი გადმოვირბინე, ესე ვთქვათ, ხო, აი ამ საცობი. ჩვენ ამას გძნობდით. არა, დატო ვამბობ ამას და აი თითქოს სიმბოლური იყო. ამიტომ ჩემი ამ თაკარა მზის ქვეშ მარჯანიშვილის ხიდის გადმორბენა ეძღვნება ენგურის ხიდზე გადამსვლელ ყველა ადამიანს. იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ეს რაღაცა ეს კანცის გამწყვეტი, ესე ვთქვათ, მომენტი ხო და ამიტომ რაღაცნაირად მინდოდა ეს დამეკავშირებინა. მოკლედ, კარგი გადახვევა იყო, ხო, კარგი იქნებოდა რომ ისე მობრძანებულიყავით პრობლემების გარეშე. ხო, მაგრამ იყოს ასე. ხო, თითქოს იყო სიმბოლური ეს მომენტი, ესე ვთქვათ, დღეს. რა შეხება თავად პროცესს და აი კომუნიკაციას მოსახლეობასთან ამ პროცესში. ესე იგი, გეტყვით, კვლევა პრინციპში გამოვიდა საკმაოდ ფართო, გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლები, 19 სოფელი მოიცვა. ესე იგი, 11 სოფელი სამეგრელოს მხარეს, ანუ ზუგდიდის და წანენჯიხის მუნიციპალიტეტებში და დანარჩენი 8 სოფელი, ესე იგი, აფხაზეთის მხარეს. და ესე იგი, როგორც ალბათ უკვე ელენემ თქვა, კვლევა განახორციელა ქალთა საინფორმაციო ცენტრმა, ზუგდიდელი პარტნიორის ზუგდიდში ორგანიზაცია თანაზი არის, ესე ვთქვათ, დახმარებით და ასე ვთქვათ, გალში და გაგრაშიც ყავდა პარტნიორები. და თან ესე იგი შეირჩა მეთოდოლოგიაც, ესე ვთქვათ, შესაბამისად. ესე იგი, იყო აქ ინტერვიუები, ინტერვიუებში და იყო ფოკუს ჯგუფები, იმიტომ რომ გვინდოდათ ისებრივი მეთოდებიც, რომ უფრო გვეგრძნო ხმა ამ ადამიანების, ესე ვთქვათ. ეს ესე ვთქვათ, ინტერვიუებიც რაღაცნაირად ისე შევიმუშავეთ, რომ იქაც ბევრი იყო ღია კითხვები, რომ უფრო ესე ვთქვათ, აქაც უფრო გვეგრძნო, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ. შეიძლება ხო რაღაც იყო, რაცაც გეტყოდნენ და თქვენ შეიძლება არ გეკითხოთ. კი, ჩვენ შეიძლება არ გვეკითხა, არ გაგვეთვალისწინებდა და ასე შემდეგ და გვინდოდა მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, წამოსულიყო, ესე ვთქვათ, აი იქ რაც ესე ვთქვათ, აწუხებს იმ ამათი ხმა უფრო ისეთი ყოფილიყო ხილული, ესე ვთქვათ. და ეს ფოკუს ჯგუფები კიდე საინტერესოა იმით, რომ შეიძლება ელენემ ახსენა, ერთ-ერთი ფოკუს ჯგუფი ჩატარდა ონლაინ რეჟიმში, ესე ვთქვათ, და გააგრა გალი და ზუგდიდის და წანენჯიხის წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, ამ Skype კონფერენციის ფარგლებშიც უცვლიდნენ ერთმანეთს ინფორმაციას და საკმაოდ საინტერესო ფორმატი გამოვიდა. რამდენად ღიები და მოსურნეები იყვნენ ისინი ერთმანეთთან ესაუბრათ? სხვათაშორის, ხო, ესეც იყო, კი, იყო ეს მომენტი იყო, რომ ხო, ორივე მხარეც რაღაცნაირად სასიამოვნოდ, ასე ვთქვათ, გაკვირვებული შეიძლება იყო ამითი, რომ ესე იგი რაღაცნაირი აი ესეთი ღია დიალოგი შედგა და საინტერესოა, რომ აი აქ მარტო ის კი არისო, რომ თქვათ, აი ხაზის გამოღმა მყოფები, ესე ვთქვათ, იქით თვითონ აღმოჩნდა, რომ ესე იგი გალსა და გაგრას შორის, თქვათ, ხო, აი იმათ შორისაც არ არის ესე იგი კომუნიკაცია. ანუ გალები მოსახლეობა ერთის ხრი, ხო, ამ გამყოფი ხაზით იზოლირებულია, ასე ვთქვათ, ქართული საზოგადოებისგან, მაგრამ იქაც საჭიროა, რომ მეტი ნაბიჯები გადაიდგას ინტეგრაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, საბოლოო ჯამში ქართველებსა და აფხაზებს შორის ნდობის აღდგენის თვალსაზრისით, იმიტომ რომ გალელები არიან ის ქართული თემი, რომელიც ამჟამადაც, ასე ვთქვათ, თანაარსებ ცხოვრობს, ასე ვთქვათ, აფხაზებთან ერთად და ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის, ასე ვთქვათ, აი ეს ინტერაქციის გაზრდა, როგორ ხო, მე გამიკვირდა, მე მყავდა რესპონდენტი ერთხელ ამ სტუდიაში, მსმენელს შეგახსენებთ, რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ თქვენ და ჩვენ ლაპარაკობთ ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ჩატარებული გამოკვლევის შესახებ, საქართველოს გამყოფი ხაზის მიმდებარედ მცხოვრები თემების საერთო საჭიროებების და პრიორიტეტები ესეთი იყო სახელწოდება გახლავთ ამ კვლევის შედეგებისა და
თვითონ პროცესშიც ბევრი რამ საინტერესო გამოვლინდა. ეხა თქვენაც ბრძანეთ, ქალბატონო ლელა, მე გამიკვირდა და მყავდა დევნილი მოქალაქე სტუდიაში, რომელიც ყვებოდა, რომ მან ისე იცხოვრა და ისე დატოვა აფხაზეთი ომის გამო, რომ აფხაზებს არც ვიცნობდიო. ანუ ეს, როგორ თქვა, იზოლაცია გარკვეულ ნაწილში საზოგადოების, როგორც ჩანს, თავის დროზეც იყო. რომ თქვა, სოფელი, სადაც ქალბატონი ცხოვრობდა, იყო ქართული, ასე ვთქვა, ქართველებით დასახლებული, როგორც ჩანს, და საჭიროება არ ჰქონდა ალბათ. თავად პირადად მას შეიძლება მისი მშობლებს ჰქონოდათ კომუნიკაცია, მაგრამ ამ ტიპის იზოლაცია, როგორც ჩანს, მაინც იყო იმ საზოგადოებაში. თუმცა გეთანხმებით, ხო, რომ კარგი იქნება მეტი ინტეგრაცია თუნდაც ოკუპირებული ტერიტორიის შიგნით. შიგნით, ხო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბოტიში. და საინტერესოა, ახლა აი თქვათ, აი ზოგადად, ასე თქვათ, სურათი, ხო, რა სურათი იკვეთება. აი შეგვიძლია გალი. ბოტიში, თქვათ, ამ ნაწილში, რადგან ცოტა დრო დაგვჭა ახალ ამბებამდე, მე რეგვექნება მეტი. თქვათ, რა იყო თქვენი ინტერესის საგანი? ის სასიამოვნო საუბარიც, მე როგორც ხვდები Skype-ის საშუალებით, იმ ალბათ პოლიტიკაზე არ საუბრობდნენ. არა, რა თქმა უნდა, საუბრობდნენ პრობლემებზე. ხო, აი რა, ამიტომ ჩვენი, ეხლა ჩვენთვის ფოკუსი იყო ის, რომ რაც შეიძლება მეტი გაგვეგო ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე. ამიტომ კი ის არა ქვია კვლევა, საკმაოდ ფართო გამოგვივიდა და თემატური თვალსაზრისითაც. იმიტომ რომ ჩადებული იყო ლამის ყველაფერი, ესე იგი ჯანდაცვა, განათლება, თავისუფალი დროის გატარება, ახალგაზრდობის, ასე ვთქვათ, პრობლემები. ამაში იყო, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, კომუნიკაცია, სოციალური მედია ის გამოყენების საკითხი, აქ იყო ინფრასტრუქტურული მომენტი, ასე ვთქვათ, გზები და ასე შემდეგ. ანუ აი ადგილობრივი თემისთვის რაც კი მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, აი ყველა სფეროზე სადეთ რაღაცა გარკვეულად შეგვეკრიბა ინფორმაცია. ხო, ის რაც შეიძლება ადამიანისთვის მნიშვნელოვანი იყოს ყოველდღიურობაში, ხო? რის გამო მას ან პრობლემა ექნება, ან პრობლემას ჭრის. დია. უფრო მეტი კი არა და ალბათ მე მგონი სულ პრობლემებზე ეკლაპარაკი. ჩვენ უკვე მივყვებით შინარს, ანუ ის რაც თქვენ მოიპოვეთ და რაც არის თავარი ფასი ამ თქვენი შრომის, თქვენი და თქვენი კოლეგების. ჩვენი სტუმარი გახლავთ ლელა ხომერიკი, ქალთა საინფორმაციო ცენტრის ექსპერტი. სწორედ ქალთა საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა ეს გამოკვლევა. და დავიწყოთ, რა ვიცი, იქიდან თუ აქედან, რომ მეტყვი ორივე საქართველოა. კი. დავიწყოთ გალიდან და თან შევადარებთ, ასე თქვა. ხო. ესე იგი, გალში ახლა ძირითადად რაც გამოიკვეთა, ხო? ესე იგი, აი ძალიან ზოგადად თუ შევაფასებთ, არის ის, რომ ესე ყველა მონაწილე ამბობს, რომ გალში ბოლო წლებში ცხოვრება გართულდა. ეხა აი ამ გართულების, ასე ვთქვათ, სამი ძირითადი ფაქტორია, ხო? ეს არის ერთი, აი თავისუფალი გადაადგილების უფლების შეზღუდვა. მეორე არის, ესე იგი, ოჯახის შემოსავლების კლება და ეკონომიკური ვითარების, ასე ვთქვათ, გაუარესება და მესამე არის მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობის, ასე ვთქვათ, შეზღუდვა. არქონა უკვე. ხო, შეზღუდვა. ესე იგი, ეხა პირველი რომ დავიწყოთ აი ამ თავისუფალი გადაადგილებიდან, ხო? აქ ესე იგი ორი ძირითადი მომენტია, რატომაც ასე ვთქვათ შეიზღუდა. ეს არის ერთი, ვიცით რომ გადასასვლელები, ხო, რაც არსებობდა, შემცირდა და ფაქტიურად ხა იმ ქვედა ზონისთვის დარჩა მხოლოდ ენგურის გადასასვლელი, ხო, ყველა უნდა გადავიდეს აი აქედან. ეხლა ამ გადასასვლელების შემცირებამ გამოიწვია რა? ის რომ დაგრძელდა გზა, ასე ვთქვათ, ხო, აი მაგალითად ხა ოტობაიადან თუ ორსანტიაში უნდა გადმოსვლა ადამიანს, ხო, ფაქტიურად ეს სოფლები უყურებს ლამის, ასე ვთქვათ, ერთმანეთს, მან წრე უნდა დაარტყას, მოკლედ ნაწილი ამობერო ჩვენ წრე უნდა დაავარტყოთ ენგურის ხიდის, ასე ვთქვათ, გადასალახავად და ესე, ასე ვთქვათ, უკან უნდა დაბრუნდეს. ასევე ისინი ამბობენ, რომ რა თქმა უნდა, მეტი დრო მიაქ ამას, მეტი ძალისხმევა ჭირდება და აი დროც მნიშვნელოვანია მათთვის. ხო, ხარსაც ვიტყვი. ესე იგი, დრო რატოა კიდე მნიშვნელოვანი? იცით, ადრე შესაძლებელი იყო, ესე იგი, დილას გადასულიყო ადამიანი, მთელი საქმეები მოეგვარებინა და საღამოს ისე დაბრუნებულიყო, რომ ტრანსპორტისთვის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მიეს. ეხლა გამოდის, რომ ამას ერთ დღეში ვერ ასწრებს და ნუ ეს დამატებით კიდე რაღაცა იმას აჩენს, ასე ვთქვათ, პრობლემებს. ეხლა ფინანსები სწორია თქვენ რო თქვით, იმიტომ რომ ეხლა გესმით, რომ ფულადი შემოსავლები ძალიან
ძალიან, ასე ვთქვათ, მცირეა, ამიტომ ის ყოველი, ასე ვთქვათ, დამატებითი ხარჯი, ეს რაღაცა სერიოზული დარტყმა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს ესე იგი, მზავრობის ხარჯებიც გაიზარდა და ესეც, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, სიხშირეზე მოქმედებს, ხო. ეხლა არის კიდევ ის მომენტი, რომ აი საბუთების ვახსენეთ, ხო? მოგეხსენებათ, რომ ადრე ესე იგი, გალელებს ქონდათ აფხაზური ეგრეთ წოდებული ძველი პასპორტები და ქონდათ ფორმა ნომერი 9, რითაც ახერხებდნენ, ასე ვთქვათ, საკმაოდ ინტენსიურად გადასვლა, გადმოსვლას, მით უმეტეს აი ამ რამდენიმე გადასასვლელით, ხო? ეხლა ესე იგი, ეს გაუქმდა ეს საბუთები, ესე იგი, ფაქტიურად გალის მოსახლეობა დარჩა დოკუმენტების გარეშე, უცებ აღმოაჩინა, ასე ვთქვათ, ხო, ამ ვითარების წინაშე თავი და ეხლა ესე იგი ორი ვარიანტია, არსებობს ესე ვთქვათ, ახალი პასპორტი, რომელიც გალელებისთვის სრულიად თითქმის მიუღწეველია, ძალიან რთული ამისი აღება და ესე იგი ყველაზე რეალისტური არის ბინადრობის მოწყობა. ხო? ეხლა ბინადრობის რატომ არის რთული აღება? აი, იქნებ სმენას უთხრათ. არა, იმიტომ რომ პასპორტი უკვე სრულუფლებიანი მოქალაქე ხდები, ასე ვთქვათ, ხო? და იქ მე რეალურად რთული მორალურად თუ კი ვთქვა გადავწყვეტავ, ხო? არ არა, დე ფაქტოც, ხო, ხელისუფლებობთ არ აძლევს, მაგრამ არაცყობს, რომ გალელებს ჰქონდეთ ეს, ხო? იმიტომ რომ ბინადრობის მოწმობა არის, ესე იგი, მინიმალური რაღაც დოკუმენტი, ხო, რომელიც ვთქვათ, არიძლება საკუთრებაზე, რაღაცა უფლებებს, ნუ არჩევნებში მონაწილეობაზე მეტია საუბარი და ასე შემდეგ, ხო? და მხოლოდ აი ამ რაღაცა ელემენტარულ, ესე ვთქვათ, გადასვლა გადმოსვლისთვის გამოიყენება და შეიძლება იქ ზონებშიც, ესე ვთქვათ, მოძრაობისთვის, ხო? ამიტომ, ეხა ბინადრობის მოწმობის, მაგრამ ეხა ნახეთ, ბინადრობის მოწმობაც რთული ასაღები, არა, ესე ვთქვათ, ადვილი. ხო, თანაც ამას ესე იგი რაღაცა მორალური დილემაც, იმიტომ რომ უჭირთ აღება ამ თვალსაზრისით, რომ ისინი თვლიან, რომ ესე იგი ბინადრობის მოწმობა, ხო, ფაქტობრივად რაღაცა თითქოს სტუმრის სტატუსს ნიშნავს და როგორ შეიძლება ადამიანს რომ საკუთარ სახლში ცხოვრობს, ესე ვთქვათ, მობინადრის სტატუსით სარგებლობდეს. და მაგრამ გამოუვალობის გამო, მაინც აი ნახეთ 2017 წელს ამბუდსმენის სპეციალურ ანგარიში არის ესეთი სტატისტიკა, რომ სამი თვიდან, ესე ვთქვათ, გაუქმების, ხო, ეს ძველი დოკუმენტების უკვე საკმაოდ დიდი რიცხვი, ესე ვთქვათ, ეს 4000 ადამიანმა განაცხადა ბინადრობის მოწმობის აღების შესახებ და სამი თვის განმავლობაში მხოლოდ 500 მოწმობა იყო, ასე ვთქვათ, გაცემული. ხოლო სულ ბოლო მონაცემები მე მაქვს, ვთქვათ, აი გალტივის ერთ-ერთი იმიდან, რა ქვია, რეპორტაჟიდან, სადაც გალის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი თემურ ნადარაია სტატფირზე, ესე იგი საპასპორტო განყოფილების უფროსი აცხადებს, რომ ამ ეტაპისთვის გაცემულია 6000 ბინადრობის მოწმობა და დამზადებული 1600, რომელიც ელოდება გაცემას. აი ეს მომენტიც, რომ 1600 გამზადებულია და უნდა გაიცეს, ანუ აჩვენებს ამ ბიუროკრატიული პროცესის გაწელილობას, ხო, გესმით? და სწორედ აქ ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამ საპასპორტო განყოფილების უფროს აძლევს რეკომენდაციას, რომ აი ხო დღეში 30 ადამიანზე მეტი არ ვერც მიიღებთ, ხო, ეს აღმატა. ანუ აი წარმოიდინეთ ხარო დათვალოთ დღეში 30 ადამიანს თუ მოსახურება საპასპორტო განყოფილება, ეს ესე ვთქვათ, რამდენად დროშიც ნელია ეს პროცესი და აი ეს, ხო, და საბუთი მათ სჭირდებათ გადაადგილებისთვის, შეიძლება შეძლონ გადაადგილება. ეხლა არის ისმის კითხვა, ხო, აი ეს გადაადგილება მართლაც აი გადმოსულა, ასე ვთქვათ, ამ ხიზე არის სასიცოცხლო მათთვის, ეს იგრძნობა ყველა, ესე ვთქვათ, პასუხებიდან, ხო? ადრეც ესე ვთქვათ, აი ეს ინტერა გადასვლა გადმოსვლა იყო ძალიან ხშირი და ეხლაც თქვენ წარმოიდგინეთ, ხო, ესე იგი ნაწილ საბუთები არ აქვს, ასე შემდეგ, აი სიხშირე გადაკვეთის, მაინც იკვეთება, მაინც არის ჩანს რომ აღალია, ხო? იმიტომ რომ ესე იგი რაც არ უნდა გართულდეს მაინც ყველა შემთხვევაში, ხო, რაც არ უნდა დრო, მანძილი, ძალის ხმება, ასე შემდეგ, მაინც გალელები გადმოდიან, ასე ვთქვათ, ეს მათთვის სამნიშნულოა. ხა რატომ გადმოდიან, ხო, ის მეს არის ის რომ ესე იგი ნათესავებთან და ხშირად არა მარტო ნათესავებთან, ოჯახის წევრებთან, ასე ვთქვათ, ხო? კავშირების შენარჩუნება, იმიტომ რომ ბევრი ოჯახია დაყოფილი, ვთქვათ, ნაწილი ცხოვრობს ზუდიჩი, ვთქვათ, ნაწილი გალში, ოჯახის წევრი უფრო ახალგაზრდა, ნაწილი ოჯახის უფრო, ასე ვთქვათ, სამეგრელოში, ასაკოვნები, ასე ვთქვათ. ხო, ერთი, ხო, რა თქმა უნდა, ეს მოკლედ ეს ვიზიტები საოჯახო ვიზა, კომუნიკაცია. გავაგრძელოთ ამის მიზეზებზე საუბარი, მსმენელი გველოდება, მოვისმინოთ, აბა რა სულს და დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, კალატონინო. გამარჯობა, გისმენთ. თქვენ სტუმარტა, მე ესეთი კითხვა მაქვს. აი ეს რა ხდება გალში? აი ეს ამბავი, როგორც იტყვიან, პალაჟენი
ოკუპანტის ენაზე, ვისი დაყენებულია. იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, როცა საერთოდ ჩამოვიდნენ საქართველოში რაღაც რუსეთის ბიზნესის წარმომადგენლები, თავის პოლიტიკოსებთან და ისტორიკოსებთან და გვითხრეს. ვიცით რა თქვენო ქართველებო, მიეჩვიეთ რეალობასო, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი თუ დაიშალაო და ყველაფერი თავის ადგილზე დადგაო, მაშინ თქვენც უნდა მიეჩვიოთ იმას, რომ საქართველოსაც არ უნდა კონდეს პრეტენზია, როგორც საბჭოთა კავშირსო, არც აფხაზეთსო და არც სამხრეთოსეთ და გაფორმებულ ფინვალზე და სამაჩაბლოზე, რომელიც არის ნიკოლაი ფინვალის გასაგებია რეალობა. მე მაინტერესებს გამატონო ერთი წუთით. აი ეს სიტუაცია, რომელიც მეორე ჩვენთან ტარდება მართლმადიდებლობის ეგიდის შატარით და ჩვენ ამის მიჩვევას მართლმადიდებლობის ეგიდით გვაძლევს ხელისუფლება. მაინტერესებს, აი რა ხდება ახლა იმ რეგიონებში? აი ამ სიტუაციასთან რა ჩვენთან მოხდა? რითი საზოგადოებრივი მაუწყებელი გუშინ უკვე თავდაპოვდი? პრაქტიკულად აწყობდა მოსახლეობას და მალავდა იმ სისხლიან კაძებს, რომელიც სხვა ეთერში იყო ხელზე გამოღებული და დაამთავრა ესეთი შედეგით, რომ უყურე მე დამს ესეთი შაბეჭდილება, რომ მეური არაფერი მოხდა ჩვეულებრივი შეტაკება, რომელიც დამთავრდა. კარგი, სხვა თემა. ბოდიშ გესკის. არა ტორპედოები. დიდი ბოდიშ. გავიგე. იქნება გითხრათ სხვა რეგიონებში. ამას უყვები. თუ შეიძლება რა, შეუძლებელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მოსაყოლი და მინდა დრო გამოვიყენოთ. მესმის თქვენი გულისკივილით, რაც გაწუხებთ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ურთიერთკავშირშია. ამას ნამდვილად არ უარყოფთ, არც მე და არც ჩვენი სტუმარი გისმენთ ხო? ხო, ერთიან დიდ ხა ჩვენ ახლა არ გვაქვს მიზანი, ჩვენი არ არის ხა ერთიანი ამ ხელ ესე თქვი პოლიტიკური, ხო, ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად რაც კონტროლებელი ვიცით. ხო, კი, რაც მოდის ამ კლევიდან იმ შედეგებზე საუბრობთ, ასე ვთქვათ, ხო? და ხო, მოგეთვით თქვით რომ ეს სიხშირე რომ აინც ესე ვთქვათ მაღალია, იმიტომ რომ სასიცოცხლო ერთი ოჯახებს შორის კომუნიკაცია მეორე არის ის რომ მეორე არის ის რომ ესე სოციალური დახმარებები და პენსიების აღება ესეც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია. აი სწორედ როდესაც აი ამ სოციალური დახმარებების გაცემის დრო არის, სწორედ ამ დროს არის კიდე განსაკუთრებით დიდი რიგები, ვთქვათ, ენგურის ხითან სიცივეში, სიცხეში ადამიანები ამ რიგებში დგანან. იკვეთება კორუფციული რაღაცა სქემებიც, ფულის საფასურა თქვათ ურიგოდ გატარების მომენტი, რაც რა თქმა უნდა კიდე მორალურად კიდე უფრო თრგუნავს ამ რიგში მდგომ ადამიანებს და ასე შემდეგ. ხო და სანამ ასე ვთქვათ უფრო ფართოდ არ მოგვარდება ასე ვთქვათ ეს პრობლემა ან არ დაემატება ისევ გადასასვლელები ასე შემდეგ, აი სწორედ აი ამ მოლაპარაკების ფორმატში ეს მაინც უნდა იყოს დასმული, რომ რაღაცა გამტარობა და ეფექტურობა და რაღაცა სერვისი ამ გადასვლის მაინც რაღაცა შედარებით დროებით ეს მაინც ასე ვთქვათ. ხო, ხო, ამ წუთას, ხო, ხო, ისე ვთქვათ, აი ეს ჰუმანი აი რაღაცა ეს მომენტები მაინც მოგვარდეს, ხო? ასევე მნიშვნელოვანია კიდე გადმოდის ბევრი გალელი ზუგდიდში პროდუქტების ნივთების შესაძენად, იმიტომ რომ აქ ბევრად უფრო იაფია და ისინი ამბობენ, რომ ჯობს ესე იგი თუ რაღაცა ბევრი რაღაცა ერთად გაქვს აყიდელი, სერიოზული და ზოგვა ასე ვთქვათ ბიუჯეტის და ურჩევნიათ რომ გადმოვიდნენ აქ ერთიანად იყიდონ და ასე ვთქვათ დაბრუნდნენ შინ და ნუ რა თქმა უნდა სამკურნალოდ, იმიტომ რომ ჯანდაცვაზე თუ შევძლებთ რომ კიდევ ვილაპარაკოთ, აღწერ იქ რა სიტუაცია და ნუ ერთადერთი ესე ვთქვათ ჯანდაცვაზე, ხო, ჯანდაცვაზე წვდომის მომენტი კიდევ განსაკუთრებული და ისე გავანაწილოთ რომ მნიშვნელოვანი არ გამოგვჭირდეს. კი ბატონო, თქვენ ვიზაც ლაპარაკობდით ახლა, ხო? ხოთ ეს არის ნაწილი ეთნიკურად ქართველი მოსახლეობის. რომ შევადაროთ ჯერ ვთქვათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა საოკუპაციო ხაზის გასწრივ აქეთ, ხო? აი თუმენდაც ავიღოთ ის იგივე, ხო, რაღაც ერთი თემა ავიღოთ, აი ჯანდაცვის მომენტი ავიღოთ მაგალითად, ხო? აი როდესაც თუნდაც გალელები და გაგრელებიც რო აღწერენ ჯანდაცვის მდგომარეობას, აი ხა ჩვენ ქართველ ჩვენთვის ხა ძალიან ადვილი გასაგებია, იმიტომ რომ ეს 90-იან წლების საქართველოს ვითარება გვახსენდება, ხო? ამბობენ რომ ესე იგი ცუდი ინფრასტრუქტურა, აპარატურის ნაკლებობა, ხანდახან არის აპარატურა, მაგრამ გამოყენება არ იციან, ექიმების დაბალი კვალიფიკაცია, მე აი ესე თქვა მოიჭრა ექიმების ესე იგი ეთიკური ესე ვთქვათ ეთიკის საექიმო ეთიკის დარღვევის საკითხები, რომ ესე იგი ცუდად ექცევიან პაციენტებს ქედმაღლურად, ასე შემდეგ ვერ გასულ დამატებით. ხო, რამდენად არის ის რაც არის? ხო, და რაც არის, აი მაგალითად თუნდაც სასტრაფო დახმარება, ხო? ვთქვათ ადმინისტრაციულ ცენტრებთან ახლო მდებარე სოფლებში შედარებით ხელმისაწვდომია, მაგრამ ცოტა დაშორებულ სოფლებში ვთქვათ ამბობს მოსახლეობა საერთოდ ხელმისაწვდომია, რომ ხშირად არის კიდევ ამბობენ ფოკუს ჯგუფის მონაწილეები,
რომ იძახებ იგვიანებს, ან იძახებ და ესე იგი მოდის და მხოლოდ ექთანია, ან მოდის ექიმიც არის, ექთანიც არის, მაგრამ არანაირი ისე თქვა საშუალებები არ აქვს. ან გადასაყვანია პაციენტი და მანქანა არის ისეთ მდგომარეობაში სასტრაფოსი, რომ ჯამთელ ადამიანს უჭირთ გადაადგილება. მე გადაგიყვანე საავადმყოფოში მიხვალ და სასტრაფო რამე თუა გამოკვლევა ჩასატარებელი ღამე ვერ კეთ. Ну, ასე შემდეგ, ხო, ეს თელი გადაბმულია. ამიტომ, ესე იგი, თვითონ ესე იგი არა მარტო გალში, ესე იგი ჯანდაცვაზე, ხარისხიან ჯანდაცვაზე წდომა, ასე თქვა აფხაზეთში მცხოვრებისთვის არის ესე თქვა ეს საქართველოს ჯანდაცვის ასე თქვა, ხო, პროგრამა და ეს მე ვფიქრობ, რომ კარგია, ხო, კარგი მიღწევა, რომ ასე თქვა აი აქ აფხაზ ეთნიკურად აფხაზ მოქალაქეებსაც შეუძლიათ ეს ჯანდაცვის სერვისები მიიღონ და ნუ გალელებისთვისაც ასე თქვა ჯანდაცვაზე მისაწვდომობა მხოლოდ ამ ხო უნდა გადმოვიდნენ ასე თქვა გამყოფი ხაზის აქეთ, ხო? ეხლა რა შეეხება თქვა ესე იგი სამეგრელოს სოფლებში, ხო? რა თქმა უნდა, აქ ოდნავ ესე თქვა მაჩვენებლები არის უკეთესი, ნუ რომ ესე თქვა იგივე, ხო? არ უწევს გადაკვეთა და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ნახეთ რა არის კიდე მნიშვნელოვანი და ჩვენ მნიშვნელოვანი რეკომენდაცია უნდა იყოს მთავრობაზე ესა, რომ ესე იგი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობენ, აი როდესაც ასე თქვა ხო გამომვალ ეს არის მდგომარეობა და ასე შემდეგ, ეს პროგრამა კი მოქმედებს, მაგრამ აბსოლუტურად გასამართია, ასე თქვა, ეს პრევენციული ჯანმრთელობის და პირველად ჯანდაცვა არის ძალიან სუსტი. იმიტომ რომ უმრავლესობა ამბობს, რომ წინასწარ არანაირ დიაგნოსტიკურ კვლევებს არ იტარებს, აი მაგათაც სკრინინგის პროგრამას და ასე შემდეგ, ხო? ძალიან დიდი რიცხვი, ნუ გალში აღარ ვამბობ, წალენჯი ხაში და ზუგდიდში ძალიან დიდი რიცხვი ქალების ამბობს, რომ არ იცის. არა, რომ არსებობს, მაგრამ მისთვის შეიძლება გამოსაყენებელია თუ არა, თუ სად შეიძლება ამის გამოყენება და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, კიდე აი სოფლის ამბულატორიების საკითხი იკვეთება. ესე იგი, აფხაზეთის მხარეს სოფლების უმეტესობაში სოფლის ამბულატორია არ არის, აქეთ უმეტესობაში არის, ორ სოფელში თქვა არ არის და ამიტომ მოსახლეობა აქტიურად მოითხოვს, რომ იყოს. მაგრამ აი ამ სახით, რაც სახითაც არის, საერთოდ ეს კონცეფცია გადასახედია, ნუ გასაგებია, რომ თქვა ეს ექიმი რაღაცა გარკვეულ პირველად დახმარებას და ასე შემდეგ გასწევს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სოფლის ექიმი და სოფლის ამბულატორია უნდა იყოს ადგილობრივი თემის ჯანდაცვის მენეჯერი, რომელიც აი თქვა აი ზოგადად, ხო, აი ამას და გეგმავს ამ ღონისძიებებს. ის უნდა იყოს პასუხისგებელი, რომ იგივე თქვა, სკრინინგია ყველა ქალს ამ სოფელში გავლილი, ან თქვა, ჰეპატიტზე ყველა, ასე თქვა, შემოწმება. ხო, აცრაში ახსენეს. კი, აცრა, ეხლა თან ელექტრონული მასივს ხარობთ, უნდა კონდეს რაღაცა ბაზა, რაღაცა ისა რა ქვია, თანამედროვეთ ინფორმატიული რაღაც აღჭურვილი უნდა იყოს, ხო? ამის მონიტორინგი ხდებოდეს, თქვა, შედეგები, ინდიკატორები იზომებოდეს და ასე შემდეგ, ხო? ანუ არ მგონია, რომ სოფლის ექიმი უნდა იყოს მომლოდინე, მოვიდა ვიღაცა გაჭრილი ხელით, წაუსვა გადაუხვი, ხო, გესმით არა? ხო, ანუ აი ეს არის ორივე მხარეს, ასე თქვა, ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს აი იქიდან გადმოსვლის პრობლემაც რო არის, აი ესეც შეიძლება ორგანიზებულად დაიგეგმოს, ასე თქვა, ორივე მხარეს შეთანხმებით, რა თქმა უნდა. მსმენელი ყავს კიდევ ერთი დილა მშვიდობის, გისმენთ. გამარჯობა ქალბატონინო. გამარჯობა. ამჟამად გურიიდან გისმენთ, ძალიან გამიხარდა, რომ წვანე კაცს აღწევს და რადიო ტელევიზიაზე მენ ახაც შემიძლია მერსალმები ლელა. გამარჯობა ლელა. მე შენი პალელი კლასელი გაწუხე, მე რა ქოია, გამიხარდა შენი ხმის მოცინა რადიო თავისუფლებაში. და რა შეეხება თემას, ძალიან სავალალოა ეს საუბარი, რაც მოვისმინე, ხა რომ ჩვენ ქართულ ჩვენ გალელ თანამოძმეებს არა ბინადრობის მიღების უფლებაც კი არ აქვს საკუთარ ქვეყანაში და ზოგადად მაინტერესებდა აი ჩვენ მთავრობას რა ზემოქმედების ბერკეტები აქვს ჩვენი თანამემამულეების დასაცავად აი ამ არსებულ მოცემულობაში. დიდი მადლობა იურიდიული რა საშუალებები არსებობს ამ. დიდი მადლობა ზარისთვის 2988327 ტელეფონზე. Ну ეხა ისევ რაღაცა ფართო ფორმატზე გვიწევს გადასვლა, ამაზე მე მგონი ისაუბრეთ, ხო, რომ არსებობს რაღაც ოფიციალური ფორმატები და რაღაც მე ვფიქრობ, რომ ჯობია უფრო აი კვლევის შედეგები რაც იძლევა. ხო, პრაქტიკული მოდით, ხო, ესე რომ ბოდის უხდი მსმენელს ჩვენს, მოდი მსმენელს რომ გადავთარგმნოთ ეს შეკითხვა, რა შეიძლება პრაქტიკულად გაკეთდეს, აი ამაზე ვლაპარაკობთ ახლა და კიდე, აი რა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია, რომ ოფიციალური ფორმატები რაც არსებობს, ხო, ძალიან ხშირია და ეფექტური არ არის, მაგრამ რაღაც სხვა ინოვაციური გზები შეიძლება და უფრო მეტი ჩართულობა კიდე. აი მაგალითად ჩვენ როდესაც რეკომენდაციები გამოვიმუშავეთ, სამი კონცეპტუალური მიდგომა ჩამოვაყალიბეთ, ასე ვთქვა, და ერთ-ერთი იყო ინტერსექტორალური
მორალურ ანუ რომ სხვადასხვა სექტორი უნდა ჩაებას, იმიტომ რომ არის ხანდახან არის პრობლემა, რომელსაც მარტო მთავრობა, ასე თქვა, ვერ აი მაგალითად როგორი მომენტია. თქვა, თუნდაც აი სამეგრელოს სოფლებში, ხო, გამყოფის ხაზის სოფლებში არ არის აფთიაქი. ერთშია მარტო აფთიაქი, წარმოგიდგენია, ხო. და ამას განიცდის მოსახლეობა, უნდა რომ სოფელში იყოს აფთიაქი. ეხლა ნახეთ, ეხლა აფთიაქის სოფელში გახსნა ეთყობა არ არის ბიზნეს თვალსაზრისით მომგებიან, თორე აქამდე იქნებ, ხო? ამიტომ აქ რაღაცა სხვა ის უნდა მოიხსნა თავრობამ და ასე ვთქვათ ადგილობრივმა ხელისუფლებამ იგივე და ბიზნესმა რაღაცა დიდმა საფთიაქო ქსელმა შეიძლება გააკეთოს რაღაცა თუ გამოუყებს საზოგადოებრივ სისტემაში რაღაცა ქსელმა ერთი თუნდაც რაღაც ნახევრად საქველმოქმედო არა მე არ ვამბობ ნახევრად საქველმოქმედო თუნდაც ნუ იქნება საქველმოქმედო აი მაგალითად გამართლებელია დოტაციურად შეუძლია ამის გაკეთება ბიზნესს არა ან ეგეთი მსხვერპლის არ გვინდა შეიძლება მეთქე რაღაც ფორმატი აი მაგალითად აი რაღაც როგორც ახლა საზოგადოებრივ ცენტრებში ხო იუსტიციის სახლებში ხო არის იქ თქვათ რომ მობილური ისა პროვაიდერების და თქვა საბანკო სერვისების არის შეთავაზებული საზოგადოებრივ სივრცეში, ხო? და კარგი ის არის სიმბიოზი, ასე თქვა. რაღაც ასეთი ტიპის რაღაცა შეიძლება სასოფლო დონეზე, ხა ყველგან შეიძლება ვერ აღშენდეს ეხეთს, მაგრამ არსებულ უკვე ფართობში რაღაცა გამოყოფა, თქვა, ხო, ადგილობრივი მთავრობის მიერ და ასე შემდეგ. ანუ ეხა არ მინდა ამას გამეგზავნოს, მაგრამ აი ესეთი რაღაც მომენტი, ხო? ერთი არის კიდევ, რაც ჩვენთვის აა, მნიშვნელოვანია რომ კიდევ აი სოფელებზე, თითოეულ სოფელზე ფოკუსირებული მიდგომა, რა, იცით რომ ძალიან ხშირად ახლა სამთავრობო ანგარიშებს არ ვკითხულობთ, არის ეგ ის საერთო მონაცემები. თქვათ, 4 სოფელში გარემონტდა, თქვათ, სკოლა, 3 სოფელში ბაღი, 5 სოფელში შეკეთდა ამდენი კილომეტრი გზა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში არ ხშევა ისა, რა ვქვი, თითქოს ბევრი რაღაცა გააკეთა და ალბათ გააკეთა კიდეც, მაგრამ აი რა არ არის, იცით რომ სად ვიყავით, რა გავაკეთეთ, რამდენ ხანში და სად მივდივართ და რამდენ ხანში და კონდეს კიდე იმედი რომ ხო გესმით არა ამიტომ და თან უნდა იყოს აი ამიტომ ჩვენ სამეგრელოში მოвахერხეთ და გავაკეთეთ ეგრეთ წოდებული სოფლების კატალოგი ანუ 9 სოფელზე ავხსენეთ აი ძალიან დიდი სოფლის კითხვა არის გავაკეთეთ და სხვა შორის ზუგდიდის მუნიციპალიტეტი მშვენივრად და გვიპარტნიორა ასე ვთქვათ და ესე იგი ამ სოფლ ადმინისტრაციულ ერთეულებში მერის წარმომადგენლებმა ძალიან ხარისხიანად შეგვივსეს ეს კითხვარები და ანუ გვაქვს როგორი მონაცემი რომ აი თვითონ სოფელზე არის თუ არა სკოლა როგორ ამ მდგომარეობაში აქ ზარამ მდგომარეობაშია რა არის სასოფლო სამეურნეო კულტურების ძირთად შემოსავლების აიდან არის და ასე შემდეგ ეს ინფორმაცია სახელმწიფოს თავად არ უნდა ჰქონდეს გამზადებული და სტრუქტურირებული ნუ იდეაში უნდა ჰქონდეს რა თქმა უნდა და ეხლა კარგია რომ გაეროს ინიციატივა გამოაცხადა დიდი ესე ვთქვათ ხა კონკურსი და მიდის რომ 116 სოფელივე უნდა იკვლიოს ესე ვთქვათ ხო მაგრამ მე ვფიქრობ მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი ამ კვლევის მიდგომაშიც ერთი არ უნდა იყოს მხარე სადაც განზოგადებულია ეს რაღაცა მაგრამ უნდა იყოს რომ სათითაო სოფლამდე უნდა მივიდეთ, ხო? როდესღაც ხომ უნდა მივიდეთ სოფლის განვითარებამდე. ამიტომ ახლა ჩვენ ვერ ვახსენებთ თვითონ კიდე რა მომენტს რომ თვითონ თემების შიდა ძალები რა არის შიდა განვითარების, ხო? აი ამაზეც თითქმის არც ერთ სოფელში არ არის ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციან, საინიციატივო ჯგუფი, ან ახალგაზრდული, ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ხა ძალიან ძნელია რომ ხა რაღაცნაირად ინიცირება მოახდინო და იქ შეიქმნას და ასე შემდეგ, მაგრამ აქაც აი ჩვენ რო ვთქვით, კიდე ერთი მიდგომა არის, ჩემს აზრით, აი ინტეგრაცია, აი მეინსტრიმი, ჩართვა, აი მაგალითად თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც გვინდა რომ ვთხოვოთ ესეთ რაღაცა, რომ აი მათ თუ აქვს მიმდინარე პროექტი, აი თქვა ხსნია რაღაცა ქსელს აკეთებენ, თქვა ახალგაზრდა რაღაც, თქვა მეცნიერების, ხო? აი აუცილებლად გაითვალისწინო და გამყოფი ხაზი და სოფლიდანაც ხო, ანა გალელი ახალგაზრდა ჩართოს. აქაც კიდე იკვეთება ჩვენ ვერ მოახერხეთ მეერე მაძე ლაპარაკი, აი ახალგაზრდობა, ხო, რამდენად მისაწვდომია მათთვის უმაღლესი განათლება და მეერე რა ხდება, ხო? აი ეხლა თქვა არის გარკვეული პროგრამები რო გალელებისთვის, ესე იგი საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა, ასე თქვა რაღაც, ხო, მოკეთ ფართოვდება ეს ხელმისაწვდომობა, მაგრამ მე ის რო ბრუნდება იქ, ის პასპორტი არ არის აღიარებული, მოკეთ ვერ იწყებს მუშაობას, მაგრამ აქაც მოსაფიქრებელია ეს რაღაცა გარკვეული ღონისძიებები, რომ როგორ შეიძლება აი ამ ახალგაზრდების, ხო, ყველაზე ისეთი აქტიური დინამიური ნაწილია, ხო? ახალგაზრდა რომელიც მოდის იღებს განათლებას, აი როგორ შეიძლება თავისივე საკუთარი სოფლის თემის განვითარებისთვის ეს რესურსი გამოვიყენოთ, გესმით, რაღაცა ქსელი, რომელიც ხო, ასევე კიდე ძალიან არ მინდა ისე დავასრულოთ 2-3 წუთი რჩება სულ რომ არ ვთქვა რითი ძალიან მნიშვნელოვანია სოფლად მცხოვრები ადამიანისთვის საინფორმაციო წყარო რა არის ხო იმიტომ რომ ეს ამით ცხოვრ ამით ექმნება მას წარმოდგენა იმაზე რა ხდება გარშემო აი ამაზე მინდა რომ 2 სიტყვით ესე იგი ძირითადად არის იკვეთებ რომ მაინც ძირითადი წყარო ინფორმაციის მიღების არის ტელევიზია აქეთა და სასიამოვნოა რომ გალშიც
100% ამბობთ, ну ყველა მონაწილე ამბობს, რომ ქართულ არხებს უყურებს, ანუ ქართული არხები სრულიად მისაწვდომია, მაგრამ თქვენიცით, რომ თავისთავად ვერ ხედავ სამ ქართულ არხებში. ძალიან შეიძლება, რომ მათზე რაღაცა სიუჟეტი იყოს, აი ეგეთი სიცოცხლე, რომ ხო შეიძლება კვირაში ერთხელ მაინც რაღაცა სიუჟეტი იყოს, გესმით და აუცილებელი არ არის ხა ეს რაღაც ისეთი პათოსი. და აი რაღაცა ჩვეულებრივი ადამიანური რაღაც სიუჟეტებიც ხო შეიძლება, ანუ ესე იგი, აი ესენი ვერ ხედავ. არის კიდე რა საინტერესო რაღაცა, იცით, რომ თვითონ ზუგდიდში მცხოვრები, აი ერთ-ერთმა სხვათაშორის კვლევის კვლევაში ჩართულმა პარტნიორმა გაგვიზიარა, რომ მისთვისაც კი სიურპრიზი იყო, როდესაც ესეთ კითხვას იყო, რომ ვისგან ზუგდიდელ მოსახლეობას ეკითხებოდით, ვისგან იგებთ ინფორმაციას ესე აფხაზეთის შესახებ. და უმეტესობა პასუხობს კერძო პირისგან, ათესავისგან და ასე შემდეგ, ხო? ანუ რისი თქმა მინდა, აქაც ესე იგი ძალიან ცოტა ვიცით, ასე ვთქვათ, აი მის ანუ ინფორმაცია რაღაცა მარტო კერძო არხებით მოქმედებს. ამიტომ ვინც ასე ვთქვათ, ნათესაურ მეგობრულ რაღაცა სოციალურად ახლოს არის, ხო, აფხაზურ ესე ვთქვათ, ხო, აი ხო. მაშინ იმან კიდე რაღაცები იცის, მაგრამ ვინც არა ფაქტიურად ესეთ რაღაცა საინფორმაციო მწყობრი რაღაცა ნაკადი, ასე ვთქვათ, ამის შესახებ ინტერნეტში როგორ არის? ინტერნეტში სხვათაშორის საკმაოდ მაღალი აღმოჩნდა, ესე ვთქვათ, ინტერნეტის წვდომის, ხო. ამიტომ ეს კიდე ცალკე დამატები გვინდა, შევი სწავლოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებს მოაქვს ახალი შესაძლებლობები, ხო? აი მაგალითად, ეხლა აი თუ ახალგაზრდების განათლების თვალსაზრისით, ხო? ერთია რო კი მე ვთქვათ, არის ახლა პროგრამები, რომელიც 40 წამი. ბოდიში. ხო. სპორტული მეტ გახსნა. მაგრამ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, ვთქვათ, აი რომ მოყვავს უმაღლეს სასწავლებლად, მაგრამ ეხლა მნიშვნელოვანია იქ დაკიღა რუსულ ენაზე გადადის სწავლება და ქართველი ბავშვებისთვის არის ძალიან რთული. აი სხვათაშორის ესეთი რაღაცა განაცხადა ერთმა მონაწილემ, რომ სკოლაში არ აქვს წარჩინებული მოსწავლე. რატო? იმიტომ რომ ვერ სწავლობენ. ანუ ხარისხზეც მოქმედებს ეს და ასე შემდეგ. და თანაც პლუს ხა წარჩინებულთაც რო სწავლობდეს, ყველა აღნიშნავს ეს გაგრაშიც და განსიც, რომ არის საბჭოთა ყაიდის სწავლება, ხო? ანუ შინაარსი რა არის ამ კურიკულუმის კიდე ეს კიდე ცალკე საკითხია. ამიტომ ესენი რომ მოწყვეტილი არიყვნენ, ხო შეიძლება რაღაცა ონლაინ პლატფორმის მოფიქრება, რომ ისინი თანდათანობით ამ ქართულ კურიკულუმსაც გადიოდნენ განსაკუთრებით სამოქალაქო განათლების საკითხებს, იმიტომ რომ ნუ საერთოდ ამ ტიპის ცოდნა იქ ნაკლებად არის ხელმისაწვდომი. სრულის შემთხვევაში წვდომა შესაძლებელია. ხო, აი სწორედ ამაზე გვინდა, რომ აი ეს ინოვაციური მიდგომა, სექტორებს შორის თანამშრომლობა და რა ვიცი, სოფლებზე მიდგომა და წუხვარ, წუხვარ რომ გაწყვეტინებთ. ლელა ხომერიკი იყო ჩვენი სტუმარი, ქალთა საინფორმაციო ცენტრის ექსპერტი, ილია უნის მიწვეული პროფესორი. დიდი მადლობა, თქვენ ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.